თუ ეს ვიდეო შეგვხვდა, ესე იგი შენი ცხოვრება სრულიად იცვლება, ჩემო კარგო. შენ უკვე გაიარე გამოცდები და ახლა სამყარო ჯილდოებს გიგზავნის და გილოცავს თან. ბედისწერა გაგიხსნის ახალ კარს, ვისაც შეგხვდა. ნახოთ რას გიგზავნიან. მეგობრებო, ყველაფერი ძალიან სწრაფად და ძალიან კარგად შეიცვლება თქვენს ცხოვრებაში. ნუ ნახეთ რაც ამოვიდა. ძალიან დიდი მოლოდინის შემდეგ არკან მზეში ხართ და თან რისთვისაც იბრძოდით, ეს ყველაფერი უკვე სამყაროსგან საჩუქრად მოდის სათქვენოდ. თქვენ ღირსეულად გაიარეთ ძალიან რთული ცხოვრებისეული გაკვეთილები. თქვენ გადალახეთ ძალიან დიდი გამოცდები, უზარმაზარი გამოცდები გადალახეთ. და ახლა თქვენს ცხოვრებაში უკვე დასრულდა ძალიან რთული და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. რა იწყება ვნახოთ თქვენს ცხოვრებაში? შეხედეთ რა არკანები ამოგვაქვს. იწყება ახალი თავი თქვენი ცხოვრების. თქვენ ხართ საკუთარი ცხოვრების მაგი. საკუთარი ცხოვრების მაგი ხართ. ძალიან ბევრი ახალი შესაძლებლობები გექნებათ და სრულიად ახალი დონე თქვენს ცხოვრებაში. ეს არის გადასვლა ბედისწერის უფრო მაღალ საფეხურზე. საფეხურზე, რომელშიც გაძლევენ შანსებს იყოთ ბედნიერნი. შანსი იყო ბედნიერი, ჩემო კარგო, ყველაფერში. სხვათა შორის, დიდი ხანია ასეთი კარგი დადებითი არკანები არ მინახავს ერთად. თქვენს ცხოვრებაში შემოდის ძალიან დიდი შესაძლებლობები, ძალიან ფასეული ცოდნა, მნიშვნელოვანი ინფორმაციები, ძალიან კარგი ფინანსური არხიც იხსნება. სასიხარულო ბედნიერი ამბები გელოდებათ. ბევრთან ჯანმრთელობის გაძლიერება, სიცოცხლის ენერგია ბრუნდება ძვირფასებო თქვენთან. კეთილდღეობა, ფინანსური სიმრავლე, სიყვარული, ყველაფერი ერთად და ძალიან დადებითი პერიოდი იწყება ამასთან ერთად. ბედნიერი მყარი ქორწინება ვიღაცასთან, ხანგრძლივი მშვიდი სიყვარულით სავსე ცხოვრება, ძვირფასო მეგობრებო. და თქვენ ნამდვილად ამ ყველაფერს იმსახურებთ და ეს ყველაფერი ძალიან მალე მოვა შენთან. და იყოს ასე. დაწერეთ აუცილებლად კომენტარში.